Մոգես ամբիչին ու ձր պասեմը դե չեմը կարգելով, չեմ շվեն երևով, դղես նախտով չույն, իսետի գաշլը գավակ էտոտ, ռա գելիտ գույն, գույն սպիրած խովր է բաշիխա, ավել ոտերթի մակսիմում էտի օրի սամի կիրախոմ, Մոյիցած բերաղաց սպերուս խով, նախոտ էխարած գոտպույան, մագրամը չույն պիրլորիկշի գավակ էպ սիգնիվիկաց է, նախոտ էխարաղթ է բատքոյն սպերաց խորը բաշի դա, դու սիգնիվիկաց է դկվենի, մաշին ուղորդ բոլոմ Ну, а карис ситуация рогури, нахет. Шейд злеба его ситуация, ну, да, уже шевеход квен самсахурис темас, да, уже сакмияно бас. Шейд злеба ткен пикрот рогур гава он джобу, чем ситуация рана ират гава он джобу, ра гава кету шейд злеба. Ткват, ари шечеребули еха ситуация, да, ушла, да, ан пикроп, ткен рамез, ай, ра гава кету, иси другой даже ситуация, эхла хуарис, ретроградный Меркурий, ра, астрологи первой гуэлбнебен, роце чуен убрунде бит, им сак, мне псу ромери, чуен адре давт овод, да, арга, ну, ткват эха рагаца конда чуен идея бит, шейбак арги идея бит, силку маграм, арва, ну, вак эте бит, ткват, да, ужут хо, раме на бичевс, а эха зуза шейлеба ткон да убрундет им, дзвел идея, псу ромери, цмартла шейлеба гидеваць муша обнет, гидеваць гехмары бодет, ткон сам сахурше, ну, ткон сакмияну баше мудет, асе ткват, да, ан ткон сакмияну бас да убрундет, исет, псу ромери, цехла, ткон тусы го կարգի դա էխատքոն իսևիս է իմաս ուբրունդը պետ մագրամը գանախլի բուլիքն է բայս սուղոլապերի էտքատ գաղոմ ջոբսիտ։ Դու էխ է բա ուրդի էրտուբաս ակարիս դիդի ալբատուբա իմիսիրոտքատ վիստանած տուտքեն դաուշոտ Մտքիտի նախոտ էխլա, իբատոնը, այդ դու դա ուշոտ էխա չույն վեխեպիտ ուրդի էրտուբաս գիտելած, նախաց շելի բատքըն կոնդատ մոմենտի, իրոտքըն դա ուշոտ էխավիտ, նու դուկատ սավուբարի շելի բատ կոնդատ իսետի, իրովնե բաստանարոմ, Ну, это Дамиан, ну, как агарчанс ситуация. Эгэ ты моменты чей-либо иокос. Да, уже габраза да цави, да. Эгэ ты сема чей-либо иокос. Ан рагаца манзили. Ну, ара са сиамону саубари конот пировны бастан. Хо, вигаца стан ромель мацехла. А это, ну, как эхла... Ну, чай кета, ра, ар могу... Это как чей-либо ткоем пикроб тро, да, ушла, туку все. Урта ертоба да срул, да. Աղար ապիրի աղար իկնեմա ամդրոս տկոն գե պիկրովա տամադամիանձը դա պիկրով մայնց էլո դեպիտ մագիս կմետեմաս տիտքոս դամուկ իտե բուրից, խանրով ուրխատիս անումագաս մի են դետրով, մեվ էլո դեպիս շենգան նա բիչ տուրամիս ուբրալ սավոբարի տքենի ամադամիանտան, իմիտորով ակարիս դաբրունդեղա կոլավարի են չրաղացը շետ կոբին է բաս մայնց գայգեպտա, մայնց ունդայիկոս ակրապտ գարգոյվա համ սիտուացիս, այխլա նախոտեղա շել դեղջույն, Հած սուլիլ է բիլբիկ եք նեպատ էլ բիրած խորը բաշի ուղախում եմ առաշի ատակ մի եխլա մինդա ծուտ այսըցի Հած սուլիլ է բիշի մովատ կվենց բիրած խորը բաշի Հած սուլիլ է բիշի մովատ կվենց բիրած խորը բաշի Այակրամբ է նույս պոզիցիաս ավիղ էպտա, ուբրալոտ մայ ինտերես էպս,
Rastan დაკავშირებით იქნება აი ეს ცვლილებები, ხო? Rastan დაკავშირებით იქნება ეს ცვლილებები თქვენ ცხოვრებაში. Რა სფეროს ეხება? Რა სფეროს შეეხება ეს ცვლილება თქვენ პირად ცხოვრებას? Რა სფეროს შეეხება ეს თქვენი? Და რა სფეროს შეეხება ეს ცვლილება თქვენ პირად ცხოვრებაში, ხო? Ну, рагаца კი ბატონო არის რაღაცა შანსი, ვიღაცასთან ჩამოდის ადამიანი, რომელზეც თქვენ ხართ დამოკიდებული, შეიძლება უკვე даже ფიქრობთ, რა ვიცი, არის თუ არა შანსი, მაგრამ ну აქ ძალიან ძალიან გაგეხარდებათ. ეს იმშვიდა დაიუფლება თქვენს ცხოვრებაში, ასე თქვა. კარგი, ნახოთ ახლა ეს რა ცვლილება. Siahle, geobnevit, am situația განახლდება. Აქ შეიძლება ვიღაცა გაიგებს ორ სულობად, შეიძლება იყოს, ჩვენ ახლა ნახოთ რასთან დაკავშირებით, მაგრამ საერთოდ ახლა ეს არკანი უფრო გეობნება სიახლეზე. Რაღაცა ახალი შემოდის, რაღაცა სიამოვნო შემოდის, იმაზე რაზეც შეიძლება თქვენ ოცნებობდით, აი თქვენი აი სურვილის ასრულებაც შეიძლება იყოს. Ნახოთ რა სფეროში, ხო? Რა სფეროში, აი ნახეთ. Აქ არის ნახეთ განახლება ურთიერთობის ყველა ვარიანტში. Აქ დიდი ალბათობა არის იმისი, რომ პარტნიორი თქვენზე პატარა, იმიტომ რომ მე მყავს ძალიან ბევრი გოგოები აქ არხსებისაც ურთიერთობა აქ დროსა პარტნიორი არის მათზე უნცროსი. გოგოებო თუ გინდა თქვენ გავაკეთოთ ცალკე ესეთი გაშლა, თქვა დროსა პარტნიორი უნცროსი თქვენ დაწერეთ რა და თუ გეკნებათ ის სურვილი გავაკეთებ მაგაზეც. Ანუ პლუს კიდე აქ არის, მოიცადეთ ეს ახლა. Აქ თუ იყო ადამიანთან დაშორება, სიტყვაზე აი ხო შეიძლება იყო დაუშვათ არასასიამოვნო საუბარი. სხვადასხვა აქ სიგნიფიკაცია შეიძლება სამსახურშიც, სამსახურებრივი ურთიერთობაც იყო რა, დაუშვათ სამსახურში თქვენ ადამიანთან კონდათ ურთიერთობა, სამსახურებრივი ურთიერთობა და ვთქვათ ახლა ადამიანთან, ну აი მოხდა რაღაც ისეთი საუბარი, შეიძლება ფიქრობთ, რომ დასრულებულია. Აი აქ არის ზუსტად განახლება ურთიერთობის ყველა ვარიანტში. ადამიანი, ну ვერ აიტანა თვითონ ამ ადამიანმა, ვერ აიტანა ეს თქვენი დაშორება და დაბრუნება არის რა. აქ ყველა ვარიანტი არის დაბრუნება. აქ ადამიანების შორის არის სიყვარული. კიდე ვიღაც ისეს გეუბნებით, არის ესეთი სიახლე, რომ თუ დაუშვა თქვენ ვერ ну ვერ ორსუ так ну ორს თქვა და შეგეძლოთ რომ ყოფილიყავით ორსული, მაპატიეთ რა, ზოგჯერ ახლა რო ხო ვიცით რომ გავიჭედები ხოლმე, აქ შეიძლება გაიგოთ რომ ხართ ორსული, დაუშვოთ ხო ორსულად უკაცრავად ხო, მაგრამ აქ უნდა იყოთ ფრთხილად, თუ ეს თემა არის იყავით ძალიან ძალიან ფრთხილად. Tu gai get egrevet sadet ekimtan auzileblat ra, maga upro ikneba ek situatsia imatis ro iqo sheidzleba momenti iseti ro tvka tken ekhla gaugebroba kondot ragats iseti, maga es gaugebroba რომელიც თქვა დიდი ტკივილი მოგიტანა თქვენ, შეიძლება ახლა უკვე ფიქრობდეთ სამომავლოდ, რომ არ ვიცი რა იქნება, როგორ იქნება, ვაფშე ვიქნებით ერთად თუ არ ვიქნებით, შეიძლება ფიქრობდეთ წასვლაც კიდევაც თქვენ ამ ურთიერთობიდან, იმიტომ რომ ძალიან გული გეტკინათ რაღაცა მომენტის გამო, მაგრამ აქ არის ურთიერთობის განახლება ყველა ვარიანტში, განახლება ურთიერთობის და ძალიან ესეთი აი სასიამოვნო, აი ხო, ფიქრობდეთ რომ დავკარგე, მაგრამ ადამიანი მოდის თავისი სიყვარულით, კი ბატონო, ხო, აი მოდის თავისი სიყვარულით, აი ეგეთი მომენტი არის რა. Ну, აქ ექნება, თითქოს აი ცით როგორ აი თავიდან რო გადაიწყებ რაღაცა ეტაპს, გაიგეთ, რაღაცა ეტაპი გამოვლილი გაქვთ, რაღაცა მტკივნეული ეტაპი დაასრულეთ, როცა უკვე გეგონათ რომ მორჩე დავკარგე ადამიანი, მაგრამ ეს ადამიანი ისე მოდის თქვენთან. Ну, ახლა აქ არის ესეთი მომენტი, რომ კი ბატონო, აგერ აი გაგეხარდება ძალიან, ძალიან კმაყოფილი იქნებით. ამ დაურეთ უნდა შეხვედრის, თუნდაც ახლა ერთად ყოფნის, კი ბატონო. შეიძლება გადაიზარდოს უფრო სერიოზულში რა თქვენი ურთიერთობა. Კიდევ ნახოთ ახლა აქ კიდე პირად. აი ნახეთ ახლა აქ არის ერთგულება.
თქვენ ცხოვრებაში იქნება ძალიან აი ზაღრი საერთოდ არის ერთგულება, მეგობარი, ანუ დახმარება, გაგება. ნახოთ ახლა რა სფეროში მოხდება ეს ყველაფერი, ნახოთ. Ეს დაუშვა, ესაც შეიძლება იყოს როგორი მომენტი, თუ თქვენ გქონდათ რამე ისეთი თქვა ვინმესთან კამათი, შეიძლება მეგობართან თუნდაც, ხო? დაუშვათ რაღაცა ვერ გაარკვიეთ, აქ იქნება შეჯიგება ყველა ვარიანტში, ან თუ ვინმე გული გატკინა, თუ დაუშვათ ვინმესთან გქონდათ ისეთი გაუგებარი სიტუაცია, რომელმაც ახლა მოარღვია თქვა თქვენი სტაბილურობა, შეიძლება ფიქრობდეთ, რომ აი დაუშვათ კარგი მეგობარი, კარგი ადამიანი მოყავდა და თქვა გული მატკინა და არ ვიცი იქნება თუ არა აქ შედიგება, იქნება ყველა ვარიანტში შედიგება. იმიტომ რომ ნუ უფრო ესეთი მომენტი, რაღაც გაუგებრობა იყო, რომელმაც თქვა ეხა თქვენი სტაბილურობაზე იმოქმედა თქვენს ურთ, ეს შეიძლება სამსახურებრივი თემაც იყოს დაუშვოთ, ხო? მაგრამ ყოველ შემთხვევაში აქ შემიძლია გითხრათ, რომ ყველანაირად გაგება გეკნებათ, შეიძლება ადამიანი მოვიდეს დაჟე და ბოდიშიც მოითხოვოს რა. Ну, ეგეთი მომენტი არის კიდე ახლა ეს რა არის? აქ კიდე რა ხდება? შეიძლება ნახოთ ურთიერთობასთან დაკავშირებით. აქ კიდე როგორი მომენტი შეიძლება იყოს? დაუშვათ ახლა არასტაბილური სიტუაცია ქონდა თქვენ სამსახურში. ეგეც შეიძლება იყოს, გაიგეთ და აქ მოდის ზუსტად თქვა ახლა, ну, არის პერიოდი თქვა ახლა კლიენტები და კარგი სამუშაო და კარგი, ხო, რაღაცა ფინანსური სტაბილურობა და კარგი. აქ თქვენი ერთგული კლიენტები დაგიბრუნდებიან, გაიგეთ, აი დაუშვათ, ხო, რაღაც პერიოდი, ну, ვინც მუშაობს ამ დარგში. აქ დაბრუნება მოდის ეს თქვენი ერთგული კლიენტების და გეტყვით, რომ აი კი ბატონო, ანუ თქვენს მოგიხმარებიან ეგენი იმაში, რომ თქვენ სიტუაცია დასტაბილურდება, თუნდაც ახლა ფინანსური, ხო? აი ეგეთი მომენტი არის რა. კიდე აქ შეიძლება იყოს რამე, თუ ქონდა თქვენს დაუშვათ საკამათო თემა, თქვენს მამაკასთან დაუშვათ აი ფულის გამო, ხო? ფულის გამო რაღაცა ქონდათ კამათი. აგაც თქვენ გაარკვევთ ამ სიტუაციას. ან რა არის იცით, აქ როგორი სიტუაცია, აქ მართლა შეიძლება მოხდა ესეთი სიტუაცია, შეიძლება აი ფინანსური თემაც იყოს რა, რომ იცით როგორ შეიძლება დაჟე როგორი მომენტი იყოს ვიღაცა თქვა თხოვა თქვენ აი ფულის შესხება, შეიძლება იყოს თქვენ არ მიეცეთ ეგა და ამის გამოც დაუშვით ხო მოხდა რაღაცა კონფლიქტური სიტუაცია, მაგრამ ისეთი ადამიანი არის ეგა თქვენთვის, კი მნიშვნელოვანი, ну რაღაცას გამო თქვა ეხლა ვერ დაეხმარეთ, ხო, თქვა, ну ახლა არ გინდოდა და ну ყოველას თავისი თემა აქვს, ხო? მაგრამ დასტაბილურდება ეგ სიტუაცია, გაარკვევთ თქვენ ამ ყველაფერს. ეგეთი სიტუაცია არის აქ. კიდე რა ხდება თქვენს პირა ცხოვრებაში, ნახოთ, კიდე რა იქნება. Ну, აქ არის რაღაცა ლაპარაკი, აქ შეიძლება მოხდეს რაღაცა ინფორმაციის მიიღებ. შეიძლება ესეთი ინფორმაცია ცოტა აი რაღაცა ჭორებსაც შეიძლება გაიგებ თქვენ. ხო, ნახოთ აბა. ნახოთ კიდე რასთან დაკავშირებით არის საერთოდ. ახლა ეს არის კიდე სიბრძნეც არის რაღაც შეიძლება ინფორმაცია არის, ინფორმაცია შორიდან არის რა. ისეთი ინფორმაცია მოგივათ, რომ даже როგორ არის, საუბარიც არის, ეგ საუბარი შეიძლება მოხდეს თქვენს მამაკაცთან, რომელიც ახლა არის თქვენთან, თქვენგან შორს, ძალიან ნაყოფიერი, ნაყოფიერი, იმიტომ ან რაღაცას მოგიყვებათ შეიძლება, ან მოგიტანთ ამბავს რამის ისეც, რომ ვთქვათ შორიდან, რომ მინდა თქვათ ურთიერთობა, ან თქვენს მომავალზე გეკნებათ ურთიერთობა. აქ კიდე არის ესეთი მომენტი, რომ დაუშვათ თქვენ გაიგებთ რამის, რომ აქ საჩუქარი შეიძლება თქვათ მოგივიდეს, ეგეც არის რა კიდე. კიდე რა არის, იცით, რა შეიძლება იყოს? აქ სამომავლო დამთავრდება თქვენზე ჭორი. აი ეგეც შეიძლება იყოს, და ან საუბარი თქვა დაასრულებენ და თქვა რაღაცას, ну, არ გინდოდა თქვენ რო თქვა გაიგო თქვენ რაღაცა საქმეებზე და
მაგრამ იყო რა ესეთი არასასიამოვნო სიტუაციები, მაგრამ აქ დასრულდება ეგ ყველაფერი, დამშვიდდება ეგ სიტუაცია. არის ზოგჯერ როგორ ვიცით, აი აინტერესებს ადამიანს, ვთქვათ ახლა ну, вот, гашордит партнёр, ан ан гашорება, вот, არის, ხო, ან რაღაც გაუგებრობა სიტყვაზე და ეხლა ну, ვიღაცებს რო აინტერესებს და ჭორები, ხო, იცით, ზოგჯერ ეხლა დაუმთავრებელი ჭორები და ეგეც შეიძლება დაასრულდეს ეგ სიტუაცია რა. იმიტომ რომ აქ როგორ არის კიდე მორგული მომენტი, ახალი, вот, შეიძლება ღამე დაუშვოთ მიიღებ თქვენ ესეთ შეტყობინებას. Romelis, tu ai dat cu mama ca să zgan, da, ușor tu ai sehla. Nu, gâtul posro, ițera mi minda, gava grzelu, șentan urtiertuba, mi minda, șentan dau brunde, mod da vam tavrut, es, ciuni pauza. Ai coi o semnificație, se foga susro, la susro, și el va copili partneri, da brunde, sco, anume minde, șentan stabiluri urtiertuba, ramude, es, pauza, da va sruo, trau, coi dromovida. Magar შეიძლება გვიან თქვა, ეხლა ეს შეტყობინება მოგივიდეთ თქვა ან მოულოდნელად, რომ თქვენ აღარ ელოდებით უკვე, მაგრამ ან გვიან საათებში შეიძლება მოგივიდეს ესეთი შეტყობინება და ну, როცა უკვე მართლა, აი აქ არის ეგური თემა, როცა აღარ ველოდები, აი მაშინ მოვა. იმიტომ რომ არის კიდე როგორი მომენტი, შეიძლება თქვენ კიდე კი ნახეთ, შეიძლება თქვენ გაიგოთ ვინმე ზე თქვა, რომ აი დაუშვოთ ეხლა თქვენ გვქმარს ქონდა თქვათ ვიღაცასთან ურთიერთობა და თქვენ გაიგებთ იმაზე რომ დასრულდა ეს ურთიერთობა ხანძლივი გაიგებთ შეიძლება ეგაც ვიღაცამ შეგატყობინოს რომ თქვათ ეხლა აი ну ახლა ზოგჯერ გოგოებს აი ინტერესებს თავის ყოფილებზე და ის შეიძლება ამაზეც გაიგოთ მაგრამ ახლა თქვენ ცხოვრებაში პრინციპში ეხლა ну თქვენ მაგით ეხლა რა გამარჯვებული კი მაინც იქნებით ყველა ვარიანტში tu da ușot ეს არის და ну ვისთანაც არის ეს ადამიანსგან შეტყობინება და ბრუნება აი ეს შემოგთავაზებს სტაბილურ ურთიერთობას ეს ადამიანი ყველა ვარიანტში აქ იქნება დაჟე გოგოებო ვიღაცა შეიძლება ნახათ კიდე როგორი მომენტი შეიძლება ადამიანი იყო ну არის თქვა თქვენგან შორს და მოგწერს თქვენ რომ დაუშვით ახლა აღარ მინდა უკვე ეს სიტუაცია ჩვენი გაიწელოს მე მინდა ნორმალური ურთიერთობა მე მინდა უკვე ჩვენ ვიყოთ ერთად უკვე საკმარისი ეს მანძილი და ასე შემდეგ აქ შეიძლება თქვენ ნახეთ როგორი სიტუაცია არის აი დაუშვით თქვენ ახლა ცნობილი პიროვნება ხართ ხო და აი ეს თქვენი ცნობილობაც კი შეიძლება მოქმედებდა თქვენს ურთიერთობაზე იმიტომ რომ თქვა ახლა ადამიანს ქონდა რაღაც ესეთი მომენტი რომ აი შენ ახლა ვარსკვლავი ხარ შენ ახლა ისეთი ცნობილი ხარ ნუ ახლა მე რატომ ამბობდრო დიც რა ძალიან ბევრი გოგოები მყავს თავის დარგში ცნობილი პიროვნებები და ამიტომ შეიძლება აქტუალური იყოს თქვენთვის ხო და აქ არის თითქოს აი აი ეს პრობლემა იყო რა აი ეს გაწუხებდა თქვენ ეს სიტუაცია და ამიტომ ახლა აქ და იყო თქვა დიდი ну ხნის პაუზა ეს პაუზა დასრულდება ეს ადამიანი შეიძლება დიდი ხანი წელავდა და ვერც აკეთებდა იმას რაც უნდა გაეკეთებინა და ახლა მოვა და გეტყვის რომ დაუშვოთ რომ კი მე ყველაფერი ავწონე შენ მართალი იყავი და მე ვიყავი თქვა მტყუანი რომ შეიძლება ჭორებს აყვა თქვა ვიღაცეს ან რაღაცეს თქვა ეხა გაუგებრობა მოხდა და მაგრამ მოდი ახლა ჩვენ გავაგრძელო ჩვენი ურთიერთობა და სერიოზულში უნდა რომ გადაიტანოს ეს ურთიერთობა და თქვენს თუ თქვენ ელოდებოდი თქვა ამ ინფორმაციას აი ხო შეიძლება ნახათ აქ სიტუაცია როგორი დაუშვოთ თქვენ ახლა დაიღალეთ ლოდინით და ვაფშე ვთქვათ უარი ამ ურთიერთობაზე ხო და ახლა აი ნახეთ კიდე ნახეთ ახლა ვე აქ როგორი სიტუაცია ნახეთ თუ თქვენ შორის აი გაიგეთ თქვენ რამე კიდე სიტუაცია ხო გითხარით რომ ვიღაცაზე მე რო გითხარით რომ თქვენ ყოფილი ვიღაცა შეიძლება ყავდა ან გაიგეთ რაღაცა დასრულდება ეს სიტუაცია თუ ვიღაცა იყო თქვენს შორის ვიღაცა და თქვენ ელოდებოდეთ როდეს შეიცვლება ეგ სიტუაცია აქ არის როგორი მომენტი გაგიხარდებათ ნახეთ ორი სიტუაცია არის აქ ნახეთ შეიძლება თქვა თქვენ გაიგებთ რომ ვიღაცა ყავს
და დაასრულებთ ურთიერთობას და შეიძლება ხო, ну ვიღაცა იყო შეიძლება აქ თქვენ შორის, შეიძლება ჯორს გაიგეთ, ინფორმაციას გაიგებთ იმაზე, რომ აქ ვიღაცა ადამიანი თქვენ შორის ну, ვინც იყო შემოჭრილი, მე ამ პოზიციაზე პირველად ხედა, შემოჭრილი იყო ვიღაცა და ეს თითქოს ეს ურთიერთობა დასრულდა. Ანუ კი ბატონო, ანუ აქ გამოდის, ანუ როგორ არის ესეთ, თუ დაუშვათ ვიღაცა მესამე პირი ჩაერია თქვენს ურთიერთობაში და ეს ხალი იყო თქვა საყვარელი, ხო, და თქვენ ამის გამო თქვა დაშორდით, აქ ექნება შერიგება. თქვენ ახლა ამ სიტუაციაში და თქვენ შეიძლება ფიქრობდეთ, რომ როდესმე ახლა საერთოდ დასრულდება ეს სიტუაცია, თუ ასე უნდა იყოს და ეს ურთიერთობა აქ შერიგება არის ამ შემთხვევაში. შეიძლება არის ამ შემთხვევაში ყველა ვარიანტი, იმიტომ რომ ნუ გრძნობა მოიგებს. არის ზოგჯერ ესეთი მომენტი, როცა დაუშვათ ახლა ადამიანებს თქვა ახლა, ნუ უყვართ ერთმანეთს, შეიძლება მანძილიც თქვა დაუშვათ მათ შორის არის ახლა, ნუ აი ვერ კონტაქტებენ თქვა ისე მჭიდროდ როგორც კონტაქტობდნენ და ნუ არის ესეთი სიტუაცია თქვა შემოიჭრება ვიღაცა და იმის გამო თქვა თქვენ დაშორდეთ თქვა ეჭუბეთ, ხო? მაგრამ მე უკვე ეს ზოგჯერ მანძილი შეფოთშორის სამკურნალოც არის რა ზოგჯერ და ადამიანს თქვა და ფიქრდა ადამიანმა და მიხვდა რომ არა მე არ მინდა ეს იყო რაღაცა ფლირტი რაღაც ესეთი სიტუაცია რომელმაც ახლა ჩვენ აი აქ იმოქმედა ჩვენზე და მოდით ახლა შევერგოთ შეფოთშორის კიდე ერთი მომენტი არის შეიძლება ეს არის ჭორიც რა რაღაცა რომ თქვენ მოგიტანეს და მოგიტანეს ეს ამბავი და ეს შეიძლება იმოქმედოს თქვენს ურთიერთობაზე, მაგრამ მაინც ყველა ვარიანტში თქვენ შეიძლებაებით. არ ვიცი, მე მგონი ეს აგიხსენით ახლა სწორედ გამიგეთ, ხო, რაც მითხოდა რომ ეთქვა. ხო და მე გისურვებ მაინც ყველანაირად გისურვებ სიხარულს, ბედნიერებას, წინსვლას, არაფერს არ ენერმულ, რაც არ ხდება ამ ცხოვრებაში, ხო? ცუდი თუ კარგი ყველაფერი უკეთესობისთვის არის შემოკარგებული. მიყვარხარ ძალიან დიდი მადლობა რომ ისე და ისე ჩემთან ხართ. მომავალ შეხვედრამდე.